site შეიძლება გავიხედოთ რომ აი ეს ტენდენცია რაც 90-იანების წლებიდან რაღაცნაირად დააბალანსოთ ხო რაც მოდის ეს ტენდენციები და BRICS-ის მაგალითი. BRICS-ი რატომ არის საინტერესო? Ну რამდენიმე მიზეზი შეგვიძლია ჩამოთვალოთ. ერთი ვიცით რომ ახლო წარსულში გაფართოვდა BRICS შეემატა ხუთი სახელმწიფო, მათ შორის არიან ნავთობის მწარმოებელი უდიდესი სახელმწიფოები, როგორც არის საუდი არაბეთი, ირანი და ემირატები და აქვე შედის ასევე ეგვიპტე და ემატა და ეთიოპია და გაფართოვდა, ხო? Და BRICS-ში არის რამდენიმე ისეთი ხიბლი, ორგანიზაციული ხიბლი, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. Დაუშვათ, BRICS-ის ეს ორგანიზაცია დგას განვითარების ბანკზე, ხო? Და განვითარების ბანკის პოლიტიკა არის სოფლიო ბანკისგან და საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან რადიკალურად განსხვავებული. Ანუ იქ თუ ამერიკის ინტერესები არის წარმართველი, ხო, ამ ორ ინსტიტუციაში. Აქეთ ახალი განვითარების ბანკში ხდება ის, რომ წევრი ქვეყნები არიან თანაბარი კონტრიბუტორები და თანასწორობის პრინციპზე წყვეტენ, ვინ უნდა მიიღოს კრედიტი და რა ფორმებით. Და კრედიტს რაც შეეხება, აქ გაცილებით რა თქმა უნდა რბილი ფორმებია ვიდრე ამერიკის შემთხვევაში, ხო? Ეს ერთი. Ამის გარდა ხედავთ, რომ ეს ნავთობწარმოებლები წარმოებელი ქვეყნები იყრიან თავს ერთად და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღესდღეობით სუეცის არხის კონტროლი მთლიანად BRICS-ზე მოდის, BRICS-ის ორგანიზაციაზე. Და მაგრამ ეხლა ისე როარ გამოგვიდეს ზედმეტად ოპტიმისტურად, ორგანიზაციაშიც არის გარკვეული წინააღმდეგობები და ამაზეც შეგვიძლია ვისაუბროთ. Და უშუალოდ ერთ-ერთი წინააღმდეგობა, რაზეც ბევრი პოლიტიკური მეცნიერებების მკვლევარი აკრიტიკებს BRICS არის ის, რომ გასაგებია, რომ დაუშვათ BRICS-ში უფრო მეტი თანასწორობა, მაგრამ BRICS-ი არ თავაზობს თვისობრივად ახალ ეკონომიკურ ალტერნატივას ქვეყნებს. Და მაინც კაპიტალისტურ ლოგიკას ეფუძნება ეს ყველაფერი. Ეს მთავარი კრიტიკის ხაზი ყოველთვის ამაზე მოდის ხოლმე. Მაგრამ მეორე პრობლემა არის BRICS-ის პრობლემაც არის და სიძლიერე, ჩემი აზრით. BRICS-ის წევრი ქვეყნები არიან, დაუშვათ ჩინეთი და ინდოეთი, რომელსაც ჩვენ ვიცით, რა თქმა უნდა, ურთიერთდაპირისპირებული მხარეები რეგიონში, ხო, აზიის რეგიონში ორი ყველაზე დიდი ძალა, რომელიც ერთმანეთთან მუდმივ გეოპოლიტიკურ მეტოქეობაში არიან და კონკურენციაში არიან, ხო? აქ შეგვიძლია ორი სიტყვით ვახსენოთ, რომ 2020 წელს მოხდა მათ შორის სამხედრო დაპირისპირებაც კი საზღვრების თემაზე, რა თქმა უნდა, და საკმაოდ დაძაბული ვითარებაა. მაგრამ ერთი მხრივ ეს ქმნის ორგანიზაციულ პრობლემას, რომ კონსენსუსი მიიღწეს გარკვეულ თემების ირგვლივ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ თუ მართლა რაღაცა დემოკრატიულ პროცესებს საუბრობთ, ხო? Ну, ეს არის დემოკრატიული პროცესი, განვითარებული სხვადასხვა ტიპის სახელმწიფოები, სხვადასხვა ინტერესებით ერთად იყრიან თავს და ცდილობენ, რომ მინიმუმ თანასწორობაზე დაყნობილი ვაჭრობა განავითარონ.